2024 წლის 1 იანვრის მდგომარეობით საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობა 3.694.000 კაცს შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 1.1%-ით ნაკლებია. ინფორმაცია საქსტატი აბცელებს. მათივე ცნობით, მოსახლეობის 48% მამაკაცია, 52% კი ქალი. რაც შეეხება ემიგრანტებს და იმიგრანტებს, უწყების მონაცემებით 2023 წელს ქვეყნიდან გავიდა 245.064 მოქალაქე, ქვეყანაში შემოვიდა 205.857 ადამიანი. 2023 წლის მიგრაციული სალდოს მაჩვენებელი 19.207 ადამიანია. სტაქსტატში დღეს გამართულ ბრიფინგზე 2012 წლამდე მიგრაციულ სალდოზეც ისაუბრეს, რომელიც 7 მეტი იყო. 2023 წელს ქვეყნიდან გასულთა რიცხოვნობამ 245.064 კაცი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 95.6%-ით მეტია, ხოლო ქვეყანაში შემოვიდა 205.057 კაცი, ანუ წინა წელთან შედარებით 14.5%-ით მეტი. 2023 წელს 2022 წელთან შედარებით ქვეყნიდან გავიდა 1.6-ჯერ მეტი საქართველოს მოქალაქე, დაახლოებით 6-ჯერ მეტი რუსეთის მოქალაქე, 3.8-ჯერ მეტი უკრაინის მოქალაქე, 5.3-ჯერ მეტი ბელარუსის მოქალაქე და 3.4-ჯერ მეტი თურქეთის მოქალაქე. აღსანიშნავია ისიც, რომ 2023 წელს წინა წელთან შედარებით ქვეყანაში შემოვიდა 1.7-ჯერ მეტი საქართველოს მოქალაქე. მიგრაციული მონაცემების ანალიზისას ყურადღება უნდა მიექცეს არა კონკრეტულად შემოსვლელთა და განსვლელთა რაოდენობას, არამედ მიგრაციულ სალდოს. აღნიშნული მაჩვენებელი 2023 წელს გახლავთ, როგორც უკვე აღნიშნე, -39.000 დაახლოებით. რო ავიღოთ, დავიწყოთ 2013-2023 წლების მონაცემები, აღნიშნულ პერიოდში ჯამურად მიგრაციული სალდო დაახლოებით -36.000-37.000 იყო. ეს გახლავთ მთელი მოსახლეობის დაახლოებით 1%, ხოლო წინა პერიოდში 2003-2012 ამ პერიოდში მიგრაციული სალდოს მაჩვენებელი ჯამურად გახლავთ დაახლოებით -257.000, ანუ 7-ჯერ მეტი.